გამარჯობათ მეგობრებო, მე სანდრო ვარ, თქვენ ჩემ YouTube არხზე ხართ. დღევანდელი გადაცემის თემა არის ხმაური გამონაბოლქვის მოტოსი, მოგეხსენება ძალიან აქტუალურია დღეს საქართველოში, იმიტომ რომ ახალი კანონი, რეგულაციები და პრაქტიკები არის შემოღებული. როცა თავრობა ცდილობს რაღაცნაირად დაარეგულიროს ეს პრობლემა. დამეთანხმებით ნამდვილად პრობლემა არის, ეგ საქართველოში ხმაურის დონე გზებზე აბსოლუტურად არანორმალური არის. არა მარტო გამონაბოლქვი, ასევე სამშენებლო ტექნიკის მუშაობა, გადაადგილება ქალაქში, სიგნალის გამოყენება და ასე შემდეგ. ნამდვილად თბილისი ძალიან არანორმალურად ხმაურიანი ქალაქია. ეს აზიანებს ადამიანებს ფსიქიკას, ჯანმრთელობას. და თავრობა რაღაცნაირად ცდილობს ეს მოაგვაროს, როგორც ცდილობს მაგაზე ვისაუბრებთ და პირველ რიგში მინდა ამ ვიდეოში ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომელიც უნდა ვიცოდეთ აუცილებლად ჩვენ მოტოსთან დაკავშირებით, ანუ რა ხმაურია დასაშვები, როგორ იცვლება ის, როგორ იზომება, სხვა ქვეყნებში რა სტანდარტები არის და ასე შემდეგ. დღევანდელი გადაცემისთვის მე სამ დოკუმენტზე დაყრდნობით ვისაუბრებ. ეს არის პირველ რიგში შეერთებულ შტატებში და კანადაში გამოყენებული SAE სტანდარტი, ეს არის SAE J2825, რომელიც გვესაუბრება იმაზე თუ როგორ უნდა გავზომოთ ხმაური მოტოს გამონაბოლქვის, კონკრეტულად მოტოზე არის ეს სტანდარტი, მოტოციკლეთზეა საუბარი. რა შედეგებს მივიღებთ და რა შედეგები არის რეკომენდირებული დასაშვებად, იმიტომ რომ ყველა შტატს თავისი უკვე შედეგებიდან გამომდინარე სხვა პოლიტიკა აქვს, რა არის დასაშვები, რა არ არის დასაშვები, რა სანქციები არის, მაგრამ მეთოდოლოგია თვითონ დადგენის გამონაბოლქვის ხმაურის აი ამ სტანდარტში არის. ევროპასაც შეეხება ორი დოკუმენტი მაქვს, ანუ აკუსტიკური გაზომვები, სატრანსპორტო საშუალებების, ეს არის ISO 5130 და თვითონ ევროსაბჭოს მიერ დადგენილი საბუთი, რომელიც ნომერი 16326 იმაზე თუ რა ხმაური არის სატრანსპორტო საშუალებების მიერ დასაშვები. აქ მარტო მოტოზე არა, ყველა სატრანსპორტო საშუალებაზეა, ტექნიკაზეა, რაც კი მუშაობს, ეს კი ძრავია ევროპაში. დაყოფილია ყველაფერი კატეგორიებად და მოკლედ რო გითხრათ, კატეგორიები არის დაანგარიშებული წონა და სიმძლავრე, ფარდობითობა, ხანდახან მარტო წონა, ხანდახან მარტო სიმძლავრე და შესაბამისად რა ხმაური არის დასაშვები. სანამ ჩვენ ამაზე ვისაუბროთ, ტერმინოლოგია უნდა გავიაროთ პირველ რიგში. ხა მოტოციკლი ყველამ ვიცით რა არის, გამონაბოლქვის სისტემა, რაც არის მალყუჩი ვიცით. ესეც გვეცოდინება, რომ ზოგ მოტოს ერთი მალყუჩი აქვს, ზოგს ორი, ზოგს შეიძლება 4 ცილინდრი კონდეს და ერთი მალყუჩი, ან 4 ცილინდრი კონდეს და 4 მალყუჩი. ზოგს შეიძლება ერთი ცილინდრი კონდეს და ორი მალყუჩი, ესეთი მოტოებიც არსებობს. ეს ყველამ ვიცით, ძრავის ბრუნი ალბათ ესეც ვიცით ყველამ, რომ ეს ვარირებს, ჩამხურ მდგომარეობაში რა თქმა უნდა 0 არის, უქმსვლაზე, რასაც ვეძახით, ხალასტორის ეძახი ინგლისურად idle, უქმსვლა ქვია მაგას, უქმსვლაზე საშუალოდ ალბათ 1200-1500 ბრუნი არის წუთში. და რაც შეეხება თვითონ გაზომვას, ჩვენ ვიცით, რომ ყველას გაგვიგეს სიტყვები დეციბელი გვესმის უკვე ყველამიდან, გაჯეტიდან და რაც ნიშნავს ეს ჩვენი დეციბელი. ასე ვთქვათ, რომ ანუ პირველ რიგში ვთქვათ, რაც ნიშნავს თვითონ ტერმინი დეციბელი, ანუ მეათედი ბელი არის და თვითონ ხმაური როგორც წესი, ხმა, რომელსაც ჩვენ ყურით ავუხავთ, დეციბელებში არიზონება, დეციბელის პირობითი სკალა არის, რომელიც გამოიყენება ელექტრონიკაში, ძირითადად სიგნალის გასაზომად და ძალიან პირობითი არის. ჩვენ რასაც გვინდა იმაში გამოვიყენოთ. მაგალითად, ყველამ ვიცით აუდიო ტექნიკას, აქ ესეთი მაჩვენებელი ხმის, ხო, რომელიც დაახტის, რაც ნატურები არის, ან LED ეკრანი არის და მანდაც არის დეციბელი მითითებული.
აუდიო ტექნიკაში სიგნალის გასაზომად ესეთი სტანდარტი მიიღეს, შეთანხმდნენ უბრალოდ რომ ესე იგი 1 დეციბელი ეს არის მაქსიმალური რაც შეუძლია ტექნიკას სიგნალი გაატაროს და ყველაფერი მაგამდე მინუს დეციბელებში არის უკვე ნაჩვენები, ამიტომ ჩვენი ეს ნატურები equalizer-ზე რომელიც დადის მინუს დეციბელებში არის მაქსიმუმ 1 დეციბელამდე ადის. ხმის გაზომვასთან იგივე დეციბელის სკალა გამოყენებული, ოღონდ სხვა დიაპაზონში. თვითონ ხმაური იზომება პასკალებში, წნევაში, 1 პასკალი 1 ნიუტონია კვადრატულ მეტრზე წნევა და წნევის ცვალებადობას, ვიბრაციას ზუსტად აღიქვავს ჩვენი ყური, როგორც ხმაურს. და ამ ჩვენ ყურს ძალიან დიდი დიაპაზონი აქვს ამ წნევის აღქმის, რომელიც 20 მილიპასკალიდან იწყება და 20 პასკალამდე ადის. 20 მილიდან 20 პასკალამდე, რაც 1 მილიონი ერთეული არის. ანუ 1 მილიონჯერ იზრდება ეს ჩვენი პასკალი, როცა ვზომავთ ჩვენ სმენას, იმიტომ რომ ძალიან დიდი დიაპაზონი აქვს ჩვენ ყურს. ამიტომ ეს ძალიან მოუხერხებელია, ამ ხელა მილიონებში ზომვა, ხო, მილიონით გაზომვა ყველაფრის რთული არის და დაგვეხმარა ეს ჩვენი დეციბელის ბელის სკალა, ავიღეთ დეციბელები და პირობითად თქვით, რომ 0 დეციბელი არის ის დონე, როცა აი ჩვენ ვიწყებთ რაღაცის საერთოდ აღქმას. ხო, ეს არის ჩვენი 20 მილიპასკალი. და 120 დეციბელი არის, როცა ყური უკვე ვტკივა, ანუ ფიზიკურად ვეღარ ვიტანთ ამ ხმაურს, ვეღარ ვარჩევთ უკვე ხმებს და მაგის მერე უკვე რაღაცა აფეთქების ხმასავით არის ვტკნეს ყურს და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ვერაფერს ვეღარ გავიგებთ. ასე რომ ასეთი პირობითად რო ავიღოთ, ეს ჩვენი 0 დეციბელი უდრის 20 მილიპასკალს და მერე მატულობს. დეციბელის სკალა არის ლოგორითმული, არ არის ლინეური. ანუ ლინეური სკალა არის ჩვეულებრივი 1 2 3 4, ხო ვიცით 1 1-ია 2, 1-ით მეტია 3, 2-ზე 1-ით მეტია 4, 3-ზე 1-ით მეტია და ესე გრძელდება და არ იცვლება. დეციბელი არის ცოტა სხვანაირი სისტემა, მის ლოგორითმული, იმისთვის რომ ისე გაგვიადვილოს ჩვენ ეს მონაცემების გაზიარება, ასე ვთქვათ, ხო, რომ ყველა ადამიანს მიგიხვდეს ჩვენ რა ზომავთ. და კონკრეტულად ესე მუშაობს ეს ჩვენი ლოგორითმული სკალა ამ შემთხვევაში დეციბელის, ესე იგი 0 დეციბელი, რეალურად 0-ს არ უდრის, ეს არის 20 მილიპასკალი, როცა უკვე ხურმა დაიწყო რაღაცის გრძნობა. 10 დეციბელი არის 200 მილიპასკალი, ხო? ანუ ამ შემთხვევაში 10-ით გაიზარდა ეს ჩვენი დეციბელი და 10-ით გაიზარდა მილიპასკალი, შემდეგ უკვე ცოტა იცვლება. 20 დეციბელი, ხო? ანუ 2-ჯერ მეტი დეციბელი, 10-ჯერ უფრო მეტ პასკალს ნიშნავს, 20 დეციბელი 2000 მილიპასკალია. მერე კიდევ 10 დეციბელს ვამატებთ, 30 დეციბელი და ისევ 100-ით იზრდება მეორე მხარეს, რაც არის 20000 მილიპასკალი. ეს მაგალითისთვის გეუბნებით მაგას, ფაქტიურად ეს ჩვენ არ გვაინტერესებს, ხო, იმიტომ რომ მილიპასკალებით ჩვენ შემთხვევაში გამონაბოლქვის ხმაურს არ ვზომავთ, მაგრამ რომ ვიცოდეთ როგორ მოქმედებს ეს, იმიტომ რომ ლოგორითმული სკალას ჯერის პირობებში თუ ვიყავით, ჩვენი სმენაც ლოგორითმულია, ძალიან სხვანაირად მუშაობს. ანუ სიტყვაზე რომ გითხრათ, ჩვენ რომ რაღაცა ხმაური გვესმის, საუბარი ან რაღაც სიგნალი, რომ ვიგრძნოთ განსხვავება სიმძლავრეში, ხო, მეტია მოიმატა თუ დაიკლო წნევა ხმის, უნდა გაიზარდოს 2-ჯერ. აი ესე. და ჩვენ ვერ ვიგრძნოთ მაგას როგორც 2-ჯერ გაზრდას, ხო, ჩვენ ვიგრძნოთ მაგას როგორც ოდნავ, აი სულ რაღაცა ერთი ნაბიჯით. ანუ ასე ვთქვათ, რომ ბიჯი ჩვენი გარჩევადობის ხმაურის, ხო,
2-ზე მრავლდება. მაგიტომაც არის რომ მაგ ხელა 1 მილიონით განსხვავდება ჩვენი ყველაზე ხმაურიან სიგნალს შეგვიძლია აღვიქვათ და ყველაზე დაბალი სიმძლავრის სიგნალი. და ეს მილიონი რო გამოვიდეს ყოველ ბიჯზე, რო ჩვენ მივხვდეთ რომ ოდნავ ხმა შეიცვალა, ეს იცვლება ორჯერ რეალურად სიმძლავრე მილიპასკალი წნევა ამ სიგნალს. სიმძლავრე არ წნევა. და ამ წნევას ორჯერ გაზდას ჩვენ აღვგვავთ როგორც აი მინიმალურ ბიჯს ხმაურში. შესაბამისად, რახან ეს ჩვენი ლოგარითმული სკალით ვზომავთ ჩვენ სმენას, ის მაჩვენებლების ლოგარითმულად იზრდება. მაგალითად, ამ ორჯერ გაზდა სიგნალი სიტყვაზე 2000 მილიპასკალიდან 4000 მილიპასკალამდე ჩვენ აღნიშნავთ 3 დეციბელში. ანუ 3 დეციბელი ნიშნავს, რომ წინა ჩვენება ორჯერ გაიზარდა. მაგალითად, თუ ჩვენი გამონაბოლქვის სიმძლავრე არის 70 დეციბელი, ხო? 73 დეციბელი ნიშნავს, რომ ხმა ორჯერ გაიზარდა. ანუ ყოველი 3 დეციბელი წინა ჩვენება იზრდება ორჯერ. ამიტომ როცა ჩვენ საუბრობთ, რომ სიტყვაზე გაიზომა გამონაბოლქვი და რაღაც 6 დეციბელით არის უფრო მეტი დასაშვებზე, ხო? სიტყვაზე 100 კი არ არის, 106 არის, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ 100 დეციბელისგან დასაშვებიდან 4ჯერ უფრო მძლავრი არის გამონაბოლქვი, ვიდრე დასაშვები არის. ამიტომ დეციბელი ამ შემთხვევაში ძალიან გზნობიარი არის. პატარა მაგალითსაც გეტყვით, ესე იგი 3 დეციბელი როგორც თქვით, ეს ჩვენი ორი ერთთან არის, ანუ ორჯერ გაიზარდა რაღაცა სიგნალი თუ შევიდა რაღაც სიმძლავრით ერთით. 3 დეციბელის მომენტის შემთხვევაში იქნება 2. 10 დეციბელი ნიშნავს 10 ერთთან გაზდას, ხო? ანუ სიტყვაზე ჩვენ თუ 100 დეციბელი გამონაბოლქვის ხმაური, მოტოს ხმა, ასე ვთქვათ, მომავალში მარტივად მოტოს ხმა თუ არის 100 დეციბელი და გაიზომა როგორც 110, იყო 100 და გახდა 110, ეს იმას ნიშნავს, რომ 10ჯერ გაიზარდა სიმძლავრე ხმის. 20 დეციბელი ნიშნავს 100ჯერ გაზდას, 30 დეციბელი 1000ჯერ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში იგივე თუ 100 დეციბელი არის ჩვენი გამონაბოლქვი, ანუ 80 დეციბელი არის დასაშვები და გაიზომა როგორც 100 დეციბელი, ანუ 20 დეციბელით მეტი, ეს იმას ნიშნავს, რომ 100ჯერ გაიზარდა ხმა თვითონ გამონაბოლქვის. ამიტომ ვიცოდეთ, რომ გაზომვა ძალიან ზუსტი უნდა იყოს და 3 დეციბელი იქეთ, 3 დეციბელი აქეთ ძალიან მნიშვნელოვანი არის. მე უკვე სტანდარტებს რო შევხედავთ, ნახავთ მანდ რამდენი არის დასაშვები ცდომილება. ესე იგი გავიგეთ ჩვენ დეციბელები, მივხვდით რომ ესე იგი 0 დეციბელი არის ფაქტობრივად სიჩუმე და 120 დეციბელი არის საშინელი აფეთქების ხმა, რომელიც ჩვენ უკვე გვტკენს ყურს. მე ხლა ისე რეფერენსისთვის გავიაროთ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში რა ხმა გვხდება და რამდენი დეციბელი ეს არის, რომ შევადაროთ ხოლმე ვიცვათ, როცა ვიღაცა გვეუბნება, რომ ხმაური არის 60 დეციბელი, რას ნიშნავს 60 დეციბელი, რას შევადაროთ, ხო? დავიწყოთ, ესე იგი 0-დან 10 დეციბელამდე, ეს არის აი ოდნავ გამოსხვავებელი, რომ არ ვარ დაწნებული რამე ისმის თუ არა. 20 დეციბელი, ეს არის ჩუმი ოთახი. 40 დეციბელი, ეს არის საუბარის ყველაზე დაბალი დონე, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გავასვავოთ ასოები და გერები და სიტყვები, ხო? ანუ აი ყველაზე დაბალი ჩურჩული, ხო, ყურში ვიღაცა ჩაგჩურჩულებს, ეს არის 40 დეციბელი. ჩვეულებრივი საუბარი ორ ადამიანს შორის, რომელიც დაახლოებით მეტრ ნახევრით არის ერთმანეთისგან დაშორებული, არის 60 დეციბელი. 70 დეციბელით საუბრობს პროფესორი აუდიტორიაში, რომ გააგონოს მთელ აუდიტორიას ხმა. და მე ალბათ დაიმახსოვრეთ ეს 70 დეციბელი. 80 დეციბელი არის, როცა მატარებელი ჩაგვივლის ღია სივრცეში, არ არის მეტროზე საუბარი, მეტროში ოდნავ უფრო ხმამაღლა ისმის ეგ. მეტროში შეიძლება 100 დეციბელიც იყოს, იმიტომ რომ სივრცე დაკეტილია და ძალიან ბევრი ექო გვესმის.
100 დეციბელი ეს არის სამუშაოები ამ მშენებლობაზე, როცა ტექნიკა მუშაობს, დადის ტრაქტორი და ასე შემდეგ. სადაც 110-120 დეციბელი არის ძალიან ხამაღალი კონცერტი და ღამის კლუბი. ეს არის როცა ჩვენ უკვე ისეთი ხმაური ოთახში, რომ გვერდზე მდგომ ადამიანს ვერ გავაგონებთ ჩვენ სიტყვებს, თუ არ ჩავყვირეთ ხმამაღლა ყურში და მაშინ შევა ვერ გავაგონოთ. 120 და ზევით 120 დეციბელი ეს არის თვითმფრინავი რეაქტიული აფრენისას და ყველაფერი რაც ამის ზევით არის უკვე აფეთქების ხმასავით აღიქვება თქვენს სმენას და ჩვენ შევ ვერ მივხვდეთ ანუ რა ხმები არის და რა ხდება. ანუ ფაქტობრივად ესე იგი 120 დეციბელი ჩვენ თვითმფრინავი არის, 70 დეციბელი ეს პროფესორი არის აუდიტორიაში და 40 დეციბელი არის ჩურჩულის ხმა, ანუ მინიმალური საუბრის ხმა, რაც შეგვიძლია ჩვენ აღვიქვათ. გადავიდეთ მაშინ თვითონ გაზომვაზე, მოდით მარტივიდან დავიწყოთ. თვითონ როგორ იზომება ხო? ჩვენ ამერიკული სტანდარტი გვაქვს, ესე იგი გამონაბოლქვის, გაზომვის. ეს სტანდარტი ევროპაშიც ფაქტიურად იგივე არის. სავარაუდოდ პირველად ამერიკაში შემუშავდა ეგ. და აქ გასათვალისწინებელი ის არის, რომ ორივე შემთხვევაში მანძილი გამზომი საშუალებიდან ეს არის დეციბელომეტრი, რომელიც ყველა შეგვიძლია ვიყევათ, არ ღირს ძვირი, ძალიან მარტივი მოწყობილობა არის, რომელიც ვიბრაციის წნევას ზომავს და მე თვითონ უკვე გადაყავს დეციბელში ჩვენთვის, შეუძლია მილიპასკალში დაგვიწეროს და ჩვენ მე ლოგარითმული სკალით გადავიყვანთ მაგას დეციბელში, მაგრამ მოსამოხერხებულობისთვის დეციბელებში ზომავს, ზოგი ორივეში ზომავს. და არ დაგვაიწყეს კიდევ ერთი რამე, კინაღამ გამომჩა, დეციბელი ხმის გაზომვის ბევრნაირი არსებობს და ჩვენ შემთხვევაში, როცა დეციბელს ზომავთ, ამ კითხულობთ რაღაცა მონაცემს დეციბელზე, ან ჩვენ მოწყობილობას რეჟიმები აქვს ასარჩევი, ეს უნდა იყოს დეციბელ SPL. აუცილებლად, რომ ბევრი სხვანაირი არის, ჩვენ მარტო SPL-ი გვაინტერესებს, ეს არის sound pressure level SPL და decibel SPL-ზე ვაყენებთ ჩვენ მოწყობილობას და decibel SPL-ი გვაინტერესებს გასაზომად, ეს არის ზუსტად ჩვენი ხმაურის წნევის, ხმის წნევის დონე. ანუ decibel, როცა ვიძახე decibels, ანუ ყოველთვის ამ შემთხვევაში მე decibel SPL-ს გულისხმობ, იმიტომ რომ ჩვენ მარტო ეგ გვაინტერესებს. ჩვენ სიგნალს და ასე შემდეგ სხვა რამეს არ ვზრუნავთ გარდა ხმაურისა. ესე იგი decibel SPL-ზე ყენდება ჩვენი გამზომი და როგორც სურათზე ხედავთ, ეს გამზომი უნდა იყოს მანძილზე 9 მეტრი, 50 სანტიმეტრი. ამერიკაშიც და ევროპაშიც მე ბევრი რაღაც ვიდეოები არის ახლა ინტერნეტში, ასევე რეკლამები სხვადასხვა ნაყუჩის გამაჩუმებლის და მან რატომღაც იზომება ყოველთვის 1 მეტრის მანძილზე საკმაოდ ხმაურიან ქუჩაში. რაც ფაქტიურად დაუშვებელი არის რაღაცა ნორმები თუ არ ავიღეთ. ესე იგი ჩვენ ამერიკულ სტანდარტში, ესე იგი 9 მეტრის მანძილზე ზუსტად გამონაბოლქვის მაყუჩის სიმაღლეზე 45 გრადუსი კუთხით. ამ შემთხვევაში 45 გრადუსი ითვლება არა თვითონ მაყუჩისგან და მაყუჩი შეიძლება თვითონ კუთხით იდგეს ხომ, არამედ თვითონ მოტოსი, ანუ წინა და უკანა ბორბალის ხაზთან მიმართებაში 45 გრადუსი დგება დეციბელომეტრი. ძალიან კარგი ვიდეო არის, მე მგონი კანადური ეგ ვიდეო, როგორც ზომავენ მოტოზე პოლიციელები, გაჩერებულ მოტოს. მაგ ვიდეოს ლინკს მე ჩავაგდებ აღწერილობაში და ნახეთ, აი ზუსტად კარი ნაჩვენები, როგორ იზომება ეს ჩვენი ხმაური. ესე იგი, ინსტრუმენტის დამაგრების მერე ამერიკული სტანდარტი გვეუბნება, რომ 2 მაჩვენებელი შეიძლება გაიზომოს. ესე იგი, გაზომვამდე ესე ნაჩვენებია, რომ მოტო არ უნდა იყოს კედელთან ახლოს, რომ ეკო არ მოხდეს თვითონ გამზომ მოწყობილობაზე.
არ უნდა იყოს ქარი დაახლოებით 20 მილ საათზე უფრო სწრაფი, სადღაც 30-15 კმ/სთ-ში არის, ანუ პრაქტიკულად ქარიანი ამინდი არ უნდა იყოს. თვითონ ზოგ დეციბელომეტრზე ქარის დასახშობის ღრუბელი დგას და ეს ღრუბელი არ უნდა ამახინჯებდეს სიგნალს 1.5 დეციბელით ზემეტით. ჩვენ შემთხვევაში ყვებით რომ 3 დეციბელი აორმაგებს, 1.5 დეციბელი ნიშნავს რომ 50%-ით არ უნდა აღემატებოდეს მისი ხმის დამახინჯება. მოტო უნდა იყოს სამუშაო ტემპერატურაზე, ჩვეულებრივად გამთბარ ძრავზე, ნეიტრალში და ვერტიკალურ მდგომარეობაში. თუ იზომება მარტო უქცვლაზე, დეციბელები შეიძლება იდგას ცენტრალურ ფეხზე. თუ იზომება მისი მაღალ ბრუნზე, სამუშაო ბრუნზე ხმა, მაშინ აუცილებლად ზედ ადამიანი უნდა იჯდეს, ცენტრალურ ფეხი უნდა იყოს აწეული, გვერდითა ფეხიც უნდა იყოს აწეული და ადამიანი თვითონ მოტოზე უნდა იჯდეს თვითონ. ამ შემთხვევაში ეს უკვე ოპერატორი არის გაზომვისას, ეს გვიგრძალავს რომ გაზომვის დროს გამოვიყენოთ თვითონ მოტოს სატრანსპორტო საშუალების მეპატრონე, ანუ ორი ადამიანი ზომავს, ორი პოლიციელი, ერთი ოპერატორია, მეორე თვითონ გამზომი და აქ ამერიკულ სტანდარტში ეხლა უახლოვდებით საინტერესო მომენტს მოტოები საერთოდ ამერიკაში აი ამ სტანდარტის მიხედვით დაყოფილია მარტო ორ კატეგორიად. ეს არის მოტოები 3 და 4 ცილინდრით და მოტოები არა 3 და 4 ცილინდრით. ძალიან საინტერესო არის რატო დაყვეს ესე, ვერ ხვდები. ანუ პირველ კატეგორიაში შედის 1, 2, 5, 6, 8 და ასე შემდეგ ცილინდრი, ხო? ეხლა 8 ცილინდრიანი მოტოების არსებობს, 6-იანიც არსებობს და რა თქმა უნდა, ყველაზე გავრცელებული ალბათ 2 და 4 არის. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი მოხდა იმისთვის, რომ 2 ცილინდრიანი მოტოები, ანუ Harley ამერიკული გამოიყვანათ ამ სტანდარტიდან უფრო ისეთ light პირობებზე, იმიტომ რომ მოტოებს, რომელსაც 2 ცილინდრი აქვს, ამ შემთხვევაში კატეგორიაში მითებული როგორც მოტოები, რომელსაც 3 ცილინდრზე ნაკლები აქვს და 4-ზე მეტი. 4-ზე მეტი მოგესალმებით ძალიან იშვიათია, ამიტომ ესე იგი 3 ცილინდრზე ნაკლები, ან 2 ცილინდრიანი მოტოებისთვის. როცა იზომება უკვე ბრუნვებზე, ჩვენ შემთხვევაში კანონში წერია, რომ 2000 ბრუნზე უნდა გაიზომოს, ან 75% ბრუნის მაქსიმალურიდან და ამ ორიდან ის, რომელიც უფრო ნაკლებია. ამ შემთხვევაში ეს 70% დავივიწყეთ, იმიტომ რომ არც ერთ მოტოსთვის 2000 ბრუნი 70% ვერ იქნება. ანუ ეს ნიშნავს, რომ 2200 ბრუნი მაქსიმუმი. დიზელის ძრავები არ არის დაბალბრუნიანი. ამიტომ ესე იგი 2000 ბრუნი პლუს მინუს 200 ბრუნზე იზომება 2 ცილინდრიან, 1 და 2 ცილინდრიან მოტოციკლებს. რაც შეეხება 3 და 4, ამ შემთხვევაში იაპონურ და ბრიტანულ მოტოებს და მიზნეს მან 5000 ბრუნამდე უნდა ავიდეს ჩვენი ბრუნები, რომ გაიზომოს. ყველაფერი ეს რამდენიმე წამის განმავლობაში უნდა გაკეთდეს მარტო და გვაქვს ანუ 3 ტესტი ამერიკაში, ეს არის swab ტესტი, ანუ როცა უცებ უხსნით გას, idle ტესტი, ანუ უხსვლაზე და ბრუნზე სტაბილურად. სამივე ტესტს რო ჩავატარებთ, ესე იგი გამოდის ესეთი დეციბელები ამერიკაში რეკომენდირებული ყველა შტატისთვის და ისევ ანუ სხვადასხვა შტატებში განსხვავდება და კანადაში მე მგონი ზუსტად შეესაბამება ამას. ნებისმიერ ძრავს, აბსოლუტურად ნებისმიერ კონფიგურაციაზე, უქცლაზე 92 დეციბელს არ უნდა ცდებოდეს ხმა.
რაც შემოკარგებო ძალიან მაღალი ხმარი მოტოსთვის უქრლაზე 92 დეციბელი საკმაოდ სერიოზულია. ორცილინდრიან ძრავებისთვის ისევ ანუ გაზის უცებ მიცემაზე და სტაბილურად ბრუნზე 2000 ბრუნზე არ უნდა აღემატებოდეს 96 დეციბელს. ანუ ფაქტიურად ხმა ორმაგდება, როცა ჩვენ გაზს ვაძლევთ. და ძრავები, რომელსაც 3 ან 4 ცილინდრი აქვს, ანუ ბრიტანული და იაპონური მოტოები 100 დეციბელი აქვთ. 5000 ბრუნზე 100 დეციბელიც შემოკარგებო საკმაოდ მაღალი ხმა არის დაშვებული ამერიკაში. ახლა რო შევადარეთ ჩვენ ევროპულ მოტოებს მივხვდებით რამდენად დიდი განსხვავება არის. ამ კანონში ასევე გასათვალისწინებელია, რომ მითითებულია, რომ ხელსაწყოს კალიბრაცია ყოველი გაზომვის წინ უნდა ხდებოდეს სპეციალური ხელსაწყოთი. ფაქტობრივად კალიბრაციის ხელსაწყო არის ეს დინამიკერი, რომელიც გამოსცემს ზუსტად რაღაცა დეციბელზე ხმაურს და ჩვენ როცა გავზომავთ ჩვენი დეციბელომეტრით, უნდა მივიღოთ ზუსტად ის, რაც აწერია, საკმაოდ ადვილად კეთდება იქ და რამოდენიმე წამი ჭირდება და მეგონი დიდი პრობლემა არ იქნება პატრულებისთვის, რომ სანამ ავტომობილიდან გამოვა, ჩართოს ეს დეციბელომეტრი და შეხედოს. მანქანაში ასე თუ ისე სიჩუმე იქნება და გაუკეთოს მაგ მოწყობილობას კალიბრაცია. მოკლედ ამერიკაში თუ ჩვენ გაგვაჩერეს ხმაურზე, ესე იგი ესე გაზომვა მოხდება 45 გრადუსზე დააყენებენ გასაზომს 9 მეტრის მანძილზე და თუ 96 ან 100 დეციბელს ბრუნზე აღემატება ჩვენი ხმა, დავჯარიმდებით. არაფერი ამ საბუთში ნათქვამი არ არის ცვლილების შეტანაზე თვითონ, იმიტომ რომ ყველა შტატს ტექდათვალიერება აქვს მოტოსი და თავისი წესები ტექდათვალიერების და კონსტრუქციაში ცვლილების შეტანა უკვე განიხილება ტექდათვალიერების სადგურში და მან ან მიიღება ტექდათვალიერებას, ან მითითებას, რომ რაღაც უნდა შეიცვალოს. სავარაუდოდ დეციბელებიც გაიზომება ტექდათვალიერებისას, ამიტომ ეს უკვე კონკრეტულად ყველა შტატს თავისი კანონი აქვს იმაზე შეიძლება ცვლილების შეტანა თუ არა, მაგალითად შტატ კალიფორნიაში, რომელიც ცნობილი არის მსოფლიოში როგორც ყველაზე სერიოზული სტანდარტებით გამონაბოლქვზე, მან არანაირი რა თქმა უნდა ცვლილების საერთოდ ახლოსაც მისვლა არ შეიძლება მაუყუჩთან, არანაირად მისი შეცვლა სხვაზე, არანაირად მისი რაღაცა კონფიგურაციის შეცვლა, მდგომარეობის კუთხის და ასე შემდეგ, არანაირად შეხება გამონაბოლქვის სისტემაზე კალიფორნიაში არ შეიძლება და მე დარწმუნებული ვარ, ეს დეციბელებიც კალიფორნიაში ბევრად უფრო დაბალი არის. რაც შეეხება ევროკავშირს, ევრო 5 სტანდარტზე ვისაუბრებთ ჩვენ, ყოველი ევრო ახალ სტანდარტზე ხმაურის მაჩვენებლები რა თქმა უნდა უფრო მკაცრდება. გაზომვას რაც შეეხება თვითონ მეთოდოლოგიას ზუსტად იგივე არის, რაც ევროპაში. და არაფერი განსხვავება არ არის, ისევ 0.5 მეტრი არის, 0.01 მეტრი დასაშვები გაზომვიდა მანძილში, 45 გრადუსი პლუს მინუს 5 გრადუსი არის დასაშვები და ასევე მანდ არის ევროპაში მიითეული იმ შემთხვევაში თუ გამონაბოლქვის თვითონ მილი რაღაცა სხვა მიმართულება აქვს, სხვა მხარეს იყურება, ანუ როგორ დავაყენოთ სწორედ ჩვენი გამზომი საშუალება. ძირითადად აქ ანუ თვითონ მეთოდოლოგიაზე არის, როგორ უნდა გააზომოს თვითონ პოლიციელმა, როგორ უნდა დაადგინოს კატეგორია სატრანსპორტო საშუალების და განახორციელოს გაზომვა.
ამ საბუთში მეტი სხვა საინტერესო არაფერი არ არის და აი ეს ევროსაბჭოს მიერ გამოშვებული ყოველწლიურად პატარა ბროშურა არის რა წონის ავტომობილებზე და მოტოებზე რანაირი ხმაური უნდა იყოს. ამ შემთხვევაში ისიც მინდა რომ გაითვალისწინოთ, როცა გამონაბოლქვის ხმაური იზომება, ასევე იზომება ძრავის ხმაც, რა თქმა უნდა. ამ ზომამდე ძრავის ხმაც მიდის და აი ესეთი დიდი ცხრილი აქვს ჩვენ ევროკავშირს და აქ კატეგორიები არის 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 22 კატეგორია ძრავების. სხვადასხვა რეიტინგები არის წონა, სიმძლავრე მასაზე, ცალკე მასა, ცალკე სიმძლავრე, მაგრამ ერთ-ერთი საერთო აქ ყველა ამ სატრანსპორტო საშუალებას რომ არასოდეს არ შეიძლება რომ ხმაური 80 დეციბელს აღემატებოდეს, რაც შემოკარგებო ძალიან დიდი განსხვავებაა, ხო? 100-ჯერ ხმაურში განსხვავება არის 10 დეციბელი ჩვენ ამერიკასთან და უფრო მეტი, ხო? და კონკრეტულად დღეისობით მოტოს გამონაბოლქვზე 76 დეციბელი არის მითითებული საერთოდ ევროპაში მთლიანად როგორც კანონი. 76 დეციბელი არის ხმამაღლა მოსაუბრე ადამიანი, რომელიც არ ყვირის, მაგრამ ყველაზე ხმამაღლა საუბრობს, როგორც კი შეუძლია. ჩვენ როგორ გავიგოთ ახლა განსხვავება, ანუ ბირში თვითონ დეციბელის, მე გითხარით რომ 3 დეციბელი ეს არის გაორმაგება ხმაურის და არის გაორმაგება ხმაურის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყოველ გაორმაგებაზე ხმაურის ჩვენი სმენა ხდება, რომ ხმის დონე გაიზარდა ან შემცირდა. მაგალითისთვის ახლა მე თქვენ რა როგორც გელაპარაკებით, ხო, ეს არის დაახლოებით 60 დეციბელი. და აი ახლა გაიზარდა, აი ამ წამს გაიზარდა ორჯერ ჩემი ხმა 3 დეციბელით. ახლა ისევ დაბრუნდა უკან 60 დეციბელზე. აი ეს იყო ორჯერ გაზდა ხმაურის, რომ ვიცოდეთ ყურზე. ახლა რაც შეეხება სიტუაციას საქართველოში, მე როგორც მოგახსენეთ მოტო მექანიკოსი ვარ და მოტოებთან საქმე ყოველ დღე აბსოლუტურად ყოველ დღე 8 საათი ეს ჩემი საქმე არის და ასე თუ ისე გათვითცნობიერებული ვარ რა მოტოები დადის საქართველოში და რა პრობლემა არის. პირველ რიგში ალბათ ჩვენ ყველა შევთანხმდებით რომ პრობლემა მოტოების საერთოდ ხმაურის, მოდი თქვა თბილისში არის, ეს კატასტროფული ხმაური არის. ესეთი დონე ალბათ არ ვიცი რომ სხვა მეორე ქალაქს აქვს როგორც თბილისში და ძირითადად გამოწვეული არის მშენებლობები და სატვირთო ავტომობილების მოძრაობით. ყველა ვიცით რომ სატვირთო ავტომობილების საშინაო მდგომარეობაში ეს ჩინეთში ჩამოწერილი ტრანსპორტი არის, საუკეთესო შემთხვევაში ეს ევროპაში ჩამოწერილი სატრანსპორტო საშუალებებია, სატვირთო მანქანები და ტრაქტორები და ასე შემდეგ. ეს მანქანები უკვე თეორიულად არ არის დასაშვები ექსპლუატაციისთვის, მაგრამ ჩვენთან ჩამოდის და მუშაობს ეს იქნება ბეტონის გადასაზიდი მიქსერები თუ სხვა სატვირთო ტექნიკა, ეს ტექნიკა ძალიან ცუდ მდგომარეობაში კიდევ ერთხელ არ არის დეტალები სწორედ დამაგრებული და ყველა ვიცით ეს საშინელი რაღაც აფეთქების ხმარ გაზდის მანქანას, რომელიც გადადის მასზე მწოლიარე პოლიციელზე ან რაღაც ორმოში რომ ჩაარტყავს, რომ ასეთი მეტალის დეტალის დამაგრებული არ არის, ბორცს არ ხურავენ. კარგად თვითონ გადაზიდვიდან რომ მე დრო არ დაკარგონ ამაზე, ჩამოტვირთვის მერე და ეგრევე წამოვიდნენ უკანა გზას და რიგში დადგენ დატვირთვაზე. ამიტომ ეს ბორტის ხანდახან, იმიტომაც არ ხურავენ, რომ გაიწმინდოს ბორტი ჩამოიცალოს, ტვერისგან ეს გზაზე იყრება ყველაფერი. ყველა მასე ვიცით რომ მიქსერები სერიოზული
გადატვირთვით დადის, ანუ ბევრად უფრო მეტი ბეტონი იტვირთება შევიდა შეიძლება ყველა მოსახვევში აბსოლუტურად ვიცით რომ ბეტონის არის დაქცეული. არავინ მაგას ყურადღებას არ აქცევს, არავინ ამ ტრანსპორტ საშუალებებს ყურადღებას არ აქცევს. კანონი არის საქართველოში რა თქმა უნდა გამონაბოლ ქვის თვითონ დაბინძურებაზე. არავინ არ აკონტროლებს ეს მანქანები როგორც დადიოდნენ, ესე დადიან. ასევე სატვირთო მანქანების გამონაბოლ ქვის სისტემა კატალიზატორები ამოჭრილი დიდი ხანი და ჩაბარებული, რაც ხმას, ფაქტიურად არ ვიცი რა მე გავზომო მაგას უბრალოდ მაინტერესებს თვითმფრინავის ხმა 120 დეციბელამდე ადის ეს ჩვენი სატვირთო მანქანის ხმა, როცა ის მოძრაობს. ყველანაირი ფილტრი ამოღებული აქვს ასევე გამშვების სისტემიდან, ესეც ხმას მატებს. არ ვიცი ახლა თუ გაიგონეთ ეს სატვირთო მანქანის ხმა იყო, რომელიც გაიარა, ჭექა-კუხილივით აქ ხმა. და ასევე მოტოებზეც იგივე, მანქანებზეც იგივე, აბსოლუტურად მანქანების საშინაო მდგომარეობაშია. ყველა მის რომ ტექდათვალიერების სისტემა ჩვენთან არ მუშაობს, ფაქტიურად 80% ავტომობილების გზაზე არ უნდა იყვნენ. ტექდათვალიერება უკვე არ ვიცი როგორ კეთდება, მე მოტოთი და პატარა სკუტერით გადავადგილდები ძირითადად და ყველა მიცით რომ მანქანის ნაწილები ხდება ხოლმე დაყრილი გზაზე, ხო ნაწილები ძრება რეალურად მანქანებს. იგივე სიტუაცია რა თქმა უნდა მოტოებში ოდნავ უკეთესი შეიძლება, იმიტომ რომ მაინც მოტო ჩვენთან ძირითადად გადაადგილების საშუალება არ არის, უფრო რაც ხუბი არის, რაც შეეხება პატარა მოტოებს, სკუტერებს. და მიტანის სერვისის სკუტერებს ისინიც აბსოლუტურად საშინაო მდგომარეობაშია. არავითარ შემთხვევაში მე გზაზე გამოშვება არ შეიძლება რაღაცა არანორმალური რაოდენობა არის უბედური შემთხვევების ამ სკუტერებზე. ძირითადი მიზეზი მე ვიტყოდი, რომ ყველა ამ უბედურ შემთხვევაში თანამიზეზი არის ის, რომ სკუტერი გაუმართა მდგომარეობაში ნორმალურად არ ამხურჭებს, არ ოხვებს. ჩაფხუტების სტანდარტიზაციას ჩვენთან არ არის, პლასმასის ტაშტი ახურავთ ხოლმე ამ გლოს მძღოლებს. არანაირი დაცვა არ აქვს, აბსოლუტურად ფარები არ უმუშავებთ, საბურავებს არავინ არ ცვლის საერთოდ, სანამ არ გასკდება და არ გადაძვრება ის, ხო? მოკლედ და ესეთ მდგომარეობაში, როცა პატრულიც აგრეთ არანაირ ყურადღებას არ აქცევს მოძრაობის წესების დაცვას, კანონებით რაღაც არანორმალურად ლიბერალურია, მაგალითად რო ვთქვათ, მოსახვევში საპირისპირო მხარეს გადმოსვლა ჩვენთან ჯარიმით, ალბათ 100 ლარი თუ არ ვცდები ჯარიმით ისჯება, რაც სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში, აი რუსეთშიც კი, რომელშიც განუკითხაობა კორუფცია, საერთოდ პოლიციის კორუფცია, ყველასათვის ცნობილი, თელოსოფიოსთვის ცნობილი არის, მანდაც კი თუ ღერძულახას გადმოკვეთ, მართვის მოწმობის ჩამორთმევით თავდება ეს ყველაფერი. ან რაღაც უზარმაზარი ქრთამის მერე მიცემით, რომ ეს მართვის მოწმობა ადამიანს უკან დაიბრუნოს. ხომ ჩვენთან კიდე არაფერი, ანუ ადამიანს შეუქმენი საფრთხე სერიოზული მის სიცოცხლეს, ხო, დაემუქრე იმით, რომ ესეთი სისულელე გააკეთე და გასწრება დაიწყე. იქ სადაც არ შეიძლება. პატარა ჯარიმა არის 30 ევრო. არსად ქვეყანაში მეგონი სერიოზული ჯარიმა თარიღ მინიმალური ჯარიმა მეგონი ევროპაში 30 ევრო, ხო. და ამ ჯარიმასაც არავინ არ იხდის, იმიტომ რომ პატრულიც არ აკონტროლებს, ბევრჯერ მინახე პატრულს თვითონ გადმოუჭრეს წინ ორმაგერძულა ხაზზე, მაგალითად მე ნუცუბიცზე ცხოვრობ, აქ ავტოვარაზის ქუჩაზე ორმაგერძულა ხაზი არის, რომელიც ყველა ყვეთს, იმიტომ რომ მანქანები პარკირება არასწორად აქვს ყველას გაკეთებული. დღეში 150 ჯერ გაივლის პატრული მანდ. ნახავს რომ ყველა კვეთს აბსოლუტურად თვითონაც კვეთს ამ ორმაგერძულა ხაზს. შეგახსენებთ რომ ეს ყველა ნებისმიერ ქვეყანაში მართვის მოწმობის დაკარგვას ნიშნავს ესეთ დარღვევა. და ნუცუბიძის მესამე პლატოზეც იგივე არის, მანქანები პარკირებული ისე რომ ორზოლიანი გზა ერთზოლიანი გახდა. სტიქიურად აი ესე არის სულ უკვე ერთზოლიანია მარტო, ჯერ მანქანა გაატარო, მერე მეორე, პატრულის დადის იქ ყოველდღიურად, ალბათ 100 ჯერ 1000 ჯერ გაივლის პატრულის მანქანა და არაფერს აბსოლუტურად არ აკონტროლებს. ამიტომაც ჩვენთან გზებზე სიკვდილიანობის სტატისტიკა არის აბსოლუტურად არანორმალური. ბოლო
თვეებში ეს სტატისტიკა აღარ ქვეყნდება. მოგეხსენება ჩვენი სტატისტიკის დეპარტამენტი აქვეყნებს მარტო ისეთ სტატისტიკას, რომელიც მართლ პარტიას აწყობს, მარტო კარგი ამბავი, ხო? ანუ ჩვენი სტატისტიკის დეპარტამენტი მიცვალებულივით არის, ანუ მასზე რაღაც კარგი უნდა თქვათ, ან არაფერი. და რადგან სტატისტიკა ჩვენს ახალ ამბებს უყურებთ და დღე არ გადეს ისე რომ გზაზე ვიღაცა არ დაიღუპოს და როგორც წესი ეს ხდება იმის გამო რომ არ არის დაცული საფრთხეების წესები გზაზე. ასევე მოგეხსენებათ რომ ჩვენ როცა მაგაზე სტატისტიკა ქვეყნდებოდა ერთ-ერთი მსოფლიოში ლიდერები ვიყავით გზაზე ბავშვების სიკვდილიანობით, იმიტომ რომ ჩვენთან არავინ არ იყენებს ბავშვის სკამს, რაც მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში არის აუცილებელი, ხო? და ასევე არასდროს პატრული არ გააჩერეს მანქანას, როცა ნახავს რომ პატარა ჩვილი ბავშვი წყლის კალთაში უზის, ხო, ან წინა სკამზე ზის ბავშვი და ყველამ ვიცით რომ airbag საშინელი ძალა გახსნისას, ანუ ადამიანი თუ სწორედ არ არის დაგმული შემოკლას საერთოდ airbag-მა და ეს ბავშვი უზის წინ, ანუ პატარა რაღაცა შეჯახების ან სერიოზულად ორმოში ჩართმის შემთხვევაში ეს ჩვენი airbag-ი გაიხსნება და ბავშვს ნამდვილად მოკლავს, იმიტომ რომ არანაირი შანსი არ აქვს ბავშვს გადარჩეს airbag-ი. გინახეთ ვიდეოები, როცა ადამიანი ზიზზე და სპეციალურად აფეთქებენ სტასრულ ადამიანს, სადაც 100 კილომდე 2 მეტრის სიმაღლეზე აკდებს გახსნილი airbag-ი და ბავშვს რას უზამს, ხო წარმოგიდგენიათ და ეს რა თქმა უნდა უშედეგოდ არ გადის და ჩვენ მსოფლიო ლიდერები ვართ გზებზე ბავშვების სიკვდილიანობით. და ალბათ მოგეხსენებათ რა ხალხ რეფორმებია ჩასატარებელი ამ სისტემაში, როგორ უნდა შეიცვალოს საერთოდ გზებზე უსაფრთხოება ჩვენთან და ჩვენი მთავრობა უცებ დაკავდა ამით და შემოიღო რაღაცა კანონი მაგალითად გამონაბოლქვის ვიზუალზე, ხო, სისუფთავეზე, თუ ბოლოს მანქანასთან გაჩერდეს შემოწმდეს, იმუშავა მან ერთი კვირა ამ ლაბორატორიებში და დღესაც აბსოლუტურად ყველა მუნიციპალური მანქანებიც დადის ბოლავს, დისტრიბუციის მანქანებიც დადის ბოლოს, დისტრიბუციის მანქანები, რომლებიც ყოველ მთელი დღე გარეთ არის, სამარშრუტო ტაქსები ბოლოს, ავტობუსებიც ბოლოს, მოკლედ, არაფერი არ შეცვლა მაგ ხრივ. რამოდენიმე ადამიანი დააჯარიმეს და ყველაფერი ამით მორჩა და ეხლა მოტოციკლების ჯერი მოვიდა, ესეთი რაღაც ერთი ხელის მოსმით კანონი მიიღეს რამოდენიმე დღეში, არანაირი განხილვა არ ქონდა, არანაირი საჯარო განხილვა არ ქონდა, არანაირი კომიტეტებზე არ იყო განხილვა, არანაირი სპეციალისტი არ იყო მოწვეული პარლამენტში, არაფერი, უბრალოდ ვიღაცა მაღალჩინოსანი შეწუხდა ხმით, ალბათ რაღაცა ღამე მაღოშის გარეშე გლოვამ ჩაუარა და გააღვიძა, აღიღო ტელეფონი, დაურეკა რაღაც შესაბამის მინისტრს და უთხრა რომ აბა მაგათ ეხა აჩვენე რა გონიათ აქ რომ მაღვიძებენ მე და აი რა გონიათ როგორ გაბედეთ და გააღვიძეთ ჩვენი პატივცემული ვიღაცა და მიიღეს აი ესეთი არ სრულყოფილი აბსოლუტურად კანონს ვერ დაარქმე რა თქმა უნდა მაგას, იმ რომ კანონი რო იყოს რაღაცა სხვანაირად შემუშავებული უნდა იყოს, სხვანაირად დაწერილი უნდა იყოს, აბსოლუტურად რაღაც სულელური ნორმა, თუ შეცვლილი გაქვს მაყუთში მოტო ჩამოგერთმევა, ხო, მე რა უნდა გააკეთო, არავინ არ იცის, ვინ უნდა შეგიცვალოს, დაგიბრუნოს ეს ნორმალურ მდგომარეობაში, რა საბუთი უნდა მქონდეს მერე, რომ ეს ქარხნულია ნამდვილად, ხო, ეს შენი მაყუთი ან როგორ უნდა დაუნტკიცო, რომ ქარხნულია, ხო, ნებისმიერ პატრულებს გაგაჩერებს და გეტყვის არ არის ეს ქარხნული, ხო? არ არის ქარხნული, ხა ევროპაშიც არის, რა თქმა უნდა, ცulis ხალხი მაყუშას დაკიდების სისტემას ყველაფერს და არ ლიცენზიური სახელოსნოები, ლიცენზიური სახელოსნოში იცვლება, სპეციალური საბუთი გაიცემა და პატრული როცა აჩერებს, ადამიანებს საბუთს აწვდის და ეუბნება, არა, ეს ნორმალურია, მე თანხა გადავიხადე ამის დაყენებაში, ამას ლიცენზირებაში, ყველაფერი რიგზეა, თავი დამანებად. ჩვენთან ეგრე არ არის, რაღაცა, არ ვიცი, 90-იანების დონეზე პატრული მილიცია გაჩერებს და გეუბნება რომ ახლა მე შენ დაგაჯარიმებ და რაზე ამაზე და შენ მიმტკიცე ახლა რომ მე არ ვარ მართალი, ხო, წესით პირიქით უნდა იყოს პატრულმა დაასაბუთოს
რასაკეთებს, რატო გაჯარიმებთ, ხო, რაზე არის, მაგრამ არა, ეს თქვენ უნდა მე ასაბუთოთ და ახსნათ, რომ თურმე არ იყავით დასაჯარიმებელი. აი ეგეთი სიტუაცია არის, მე რა თქმა უნდა მივესალმები გზაზე წესრიგს, მე მესმის რომ საქართველოში სერიოზული პრობლემა არის გზებზე, ხმაურის პრობლემაც არის, მაგრამ ალბათ ყველა ვიცით რომ ხმაურის პრობლემა ძირითადად იმიტომ არის, რომ რაღაც მასაზე, ხო, არის რომ რაღაცა 1-2 აბსოლუტურად არანორმალური რაღაცა გადაჭრილი მილით დადის და აწუხებს თელ ქალაქს და მე აი ამ 1-2-ის გამო მე ყველა უნდა დაზარალდეს. ეს არის დაუშვებელია ჩემის აზრით, აი ეხლა როცა ეს კანონი არის შემოღებული, ვაჟა-ფშავლაზე მოდიოდი მოტოთი ადამიანი Honda Shadow-ზე იყო, რომელსაც ეს მილები საერთოდ არ ეყენა, მე მგონი ვერ დავინახე მარცხინა ვიდექი, საერთოდ რა ეყენა, აი ხმა იყო რაღაცა არანორმალურად ხმაღალზეც არის გამახიზიანებელი აბსოლუტურად აი აკარუკი გაზდიოდა აბღუილებდა თან ბოლო ბრონზე ამ თავის მოტოს და აი რა თქმა უნდა ესეთი მაგალითზე უცებ ყველას რაღაც გაუჩნდება ეს რომ აი კი ყველას უნდა აღვძალოთ მაგრამ რა თქმა უნდა ესე არ შეიძლება რაღაც გამოცდილება უნდა გადმოვიყოთ ალბათ სხვადასხვა ქვეყნებიდან ასევე მინდა აღვნიშნო რომ მაგალითად ევროპაში ხო სადაც არ შეიძლება არალიცენზირებული ცვლილებების შეტანა გამონაბოლქვ სისტემაში საერთოდ არაფერში ხო გამონაბოლქვს თავი დავნებთ არაფერში შეცვლა არ შეიძლება საერთოდ მანქანაზე თუ სპეციალურად ლიცენზირებულ სახელმწიფოში არ მიხვედით სადაც იციან რისი და რა ცვლილებების შეტანა შეიძლება რა მოწყობილობის დაყენება შეიძლება და არ შეიძლება მან თვითონ ეს რეგულირება იწყება იმ მომენტში, როცა სატრანსპორტო საშუალება შემოდის ევროკავშირის ტერიტორიაზე, ხო, გასაყიდად, ეს არის ახალი ან მეორადი, ტექდასთვალიერებას გადის ეგრევე და თუ არ შეესაბამება სტანდარტებს, ევროკავშირის იმას არც შეუშვებენ ქვეყანაში. თუ შეუშვეს და მე თქვენ გაგაჩერეთ უკვე რაღაც ცვლილებით, გასაგებია თქვენ თვითონ გააკეთეთ ეს ცვლილება და მოტო ან მანქანა ესე არ გიყიდიათ. ჩვენ შემთხვევაში, როცა მოტოების უმეტესობა, ალბათ 93% მეორადი შემოდის, ზოგი ევროპიდან, ზოგი ამერიკიდან, ამერიკის სხვადასხვა შტატიდან, იქ რა სტანდარტებია, ჩვენ არ ვიცით. და ამ მოტოების შემოწმება არ ხდება თვითონ საზღვარზე, არ ხდება განბაჟების დროს, ხო, ამ ჩვენ მოტოს ჩამოგვაქვს, გვიფორმებენ, საბუთს გვაძლევენ, ყველაფერს გვირჩევენ ქუჩაში და მე ქუჩაში გვაჩერებენ და გვიმეორებენ, ამით სიარული არ შეიძლება. მე კიდე გუშინ გავიფორმე ეს მოტო. თანხა გადავიხადე, შევედი გამომართვეს ეგ თანხა და არავინ არ მითხრა გაფორმების დროს, რომ მეგობა რომ მაყუჩი შეცვლილი გაქვს, მასე სიარული არ შევა, ან გაფრთხილება, ან საერთოდ წესით ტექპასპორტი არ უნდა გაიცეს როგორც ევროპაში. ამიტომ ასე მიშვება ყველაფრის არანაირი რეგულირება, არაფერი, რაც გინდა ის ჩამოიყვანე, რა მდგომარეობაში გინდა ჩამოიყვანე, რაც გინდა ის გაუკეთე. ოღონდ მე ჩემი დაჯარიმების ობიექტი იქნები შენ უკვე. ანუ დღეს ჩვენ გამონაბოლქვზე დამატებით ფარებზე გვაქვს ეს პრობლემა, ან დამატებით ფარები ფაქტობრივად აიგზალა. და ყველაფერი სავარაუდოდ იმისკენ მიდის, რომ ალბათ მოტოციკლით მართლა იგზალება. ჩვენ სამეზობლოში ესეთი მაგალითი გვაქვს, ეს არის აზერბაიჯანი, რომელშიც დაახლოებით 10 წლის წინ, აი ზუსტად ესე რაღაცა მინისტრი გააღვიძეს ღამე მოტოებმა და მოტოები ბაქოში აიგზალა მთლიანად. ბაქოში ნაყოფიერ და ნახე მაგ ეს ნიშნები. საგზაო, რომელშიც მოტოციკლეტი არის წითელ წრეში მოთავსებული და გადახაზული, ეს იმას ნიშნავს, რომ ქალაქის ცენტრში მოტოთის შესვლა საერთოდ არ შეიძლება და არ ვიცი ნახოთ. სავარაუდოდ ჩვენ თავრობასაც საქმე მაქამდე მიყავს, რომ მოტოები აიგზალოს საერთოდ. თუ კიდე გავიხსენეთ პოლიტიკურ ბექგრაუნდსაც კიდე რომ მოტო პროტესტი მოეწყო ორი თბილისში, ძალიან ბევრი მოტო იყო მანდ მისული, თვითონ თავრობის წევრებს მოტოები არ აყავთ. თუ ყავთ, არ დადიან არსად, სადგავლენ. და ვისაც ყავს მოტოები, ალბათ ისინი ნამდვილად არ ევასებათ, ნამდვილად სანქციების ქვეშ ხდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესობისკენ საქმე არ იქნება და მარტო უარესობისკენ, ანუ ეცდებიან, რომ კიდე გაამწვავონ სიტუაცია.
დიდი მადლობა ყურადღებისთვის. არ დაგავიწყდეთ ლაიქები. არ დაიშუროთ, ჩვენ არხს ძალიან ჭირდება ეგ კომენტარები დაწერეთ და მაინტერესებს ანუ შემდეგი გადაცემისთვის რა თემა გაინტერესებთ, იმიტომ რომ შემდეგი გადაცემა იქნება ასე ვთქვათ აუთენტურობაზე მოტო ბრენდების, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოტოები ახლა რომლებიც სხვადასხვა ბრენდით გამოდის, საერთოდ არანაირი შეხება არ აქვს ზოგს იმ ბრენდთან, რაც აწერია ზედა იმ ქვეყანასთან. საიდანაც ეს ბრენდი არის, ზოგი მოტო ასე თუ ისე დააუთსორსებული არის ძირითადად, ხო? ანუ სხვა კომპანიების მიერ წარმოებული კომპონენტებისგან იწყება და მე როგორც დავაკვირდით, რომ მოხმარებელი ცოტა უკვე დაბნეული არის, არ არის გარკვეული იმაში, რა სად არის დამზადებული და რისგან და აი ესე უცებ გავილეთ ფაქტიურად ყველა ძირითად მოტო ბრენდს ქვეყნების მიხედვით დავასახელებ და მოვუყვები რამდენად დააუთსორსებული, რამდენად ორიგინალურია და სად იწარმოება ეს მოტო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.